გლობალ ტივის ზესტაფონის რაიონში სატელიტური ანტენების დამონტაჟების საშუალებას არ აძლევენ. კომპანიის თანამშრომლებთან უცნობი პირები მიდიან და მუქარის ძალით საქმიანობის შეწყვეტისკენ მოუწოდებენ. ადგილობრივი მოსახლეობა ადასტურებს, რომ გლობალ ტივის თანამშრომლებს მუშაობა მძიმე პირობებში უწევთ. ხშირ შემთხვევაში მომხმარებელთან მისულ გლობალის თანამშრომლებს ელექტროენერგიასაც კი უთიშავენ. Global TV-ის თანამშრომლები ყვებიან, რომ ზესტაფონში ერთ-ერთ ოჯახში სატელიტური ანტენის დამონტაჟებისას მათთან BMW-ს მარკის ავტომობილი გაჩერდა და მანქანაში მჯდომმა პირებმა სატელიტური ანტენის დამონტაჟება აუკრძალეს. შემდეგ კი სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. ვინები იყვნენ, არ ვიცი, და შავი მანქანა იყო BMW. მოვიდნენ და სადა რასაკეთებდნენ. მეთქი ესე და ესე ანტენებს გამდა. წადი თორე რა გინდა თქვენ, ჩვენ შემოვედით თქვენ ეზოში, რატო შემოდიხართ აქ? ადგილობრივები ამტკიცებენ, რომ ავტომობილში უცნობ პირებს შორის ზესტაფონის რაიონის გამგებლის მოადგილე გაბრიელ კვირიკაძეც იყო, რომელიც გლობალის თანამშრომლებს ცემით დაემუქრა. ჩვენ ერთი სიტყვა ზედმეტი გვეთქვა, ფიზიკურ შეურაცხყოფაზედაც გადადიოდნენ რა. კონკრეტულად რას გეუბნებოდნენ? დატოვეთ სოფელი სიდან ხარ თუ მეუთხარი საჩხერედან ვარ. რა გინდა მე აქ რისთვის ხარ ჩამოთრეული რა? მეუთხარი ოჯახი მყავს, სოფშილი უნდა ვარჩინო თქო. რასლარში უნდა გაყიდო შენი ოჯახიო, შენი პუტინის გამოგზანილი დედაცო. მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა ვითარებაში გარკვევა რაიონის გამგეობაში სცადა, სადაც კარები დაცვის სამსახურმა შიგნიდან ჩაკეტა. არა, პასუხი გამეცით რა ჟურნალისტებს კარებს რატო უკეტავთ? ზესტაფონის რაიონში ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან გლობალ ტივის თანამშრომლებზე ზეწოლის მიუხედავად კომპანია სატელიტური ანტენების დამონტაჟებას რაიონის მასშტაბით განაგრძობს.